ბერი ვინმე იყო მძოვარი მახლობელად ამბა პეტრეის მონასტერსა ქვაფსა შინა და ვალმ იგი ყოვლადვე პირსა წმიდისა იორდანისასა და სადაც ახპოვის ბუდეი ლომისაი მუნცა დაწვის იგი და დღესა ერთსა მოიყვანნა ლეკვნი ლომისანი ფიჩვითა თვისითა ეკლესიად და ეტყოდა ძმათა უკვე თუმცა დავიმარხენით ჩვენ მცნებანი ქრისტეის ღმრთისა ჩვენისანი ამათ მცა ეშინოდა ჩვენგან ხოლო დღეს სოდითა ჩვენითა ჩვენ გვეშინის ამათგან და სარგებელ ხვეს ძმათა მათ და წარვიდეს.